ბატონო და თუ გითხარი უბრალოდ რომ რამდენი სამართლიან გადაწყვეტილება მიიღო მარინა კიკედაძემ, როდესაც განაცხადა რომ 5000 ლარი გადაიხადოს გირაოს სახით გელამაროშიძე. Რა თქმა უნდა სამართლიანია და მე ამაზე არ შემიძლია გიპასუხო. ახლა იურისტი არა ვარ და რამდენი სამართლიანია და ყოველივე აქ არა ამაზე არ შემიძლია გითხრათ და აი მათ უნდა გეთქვი სამართლიანია თუ არა. მოხდა ინციდენტს რა შეგიძლია გითხრათ, რაც მოხდა საგრაბულოში ქადამაწისების მხარეს. Რა თქმა უნდა ინციდენტი არ არის კარგი. სასურველი იყო, არ მომთარიყო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გარკვეული პროვოკაცია მიზანმიმართული ცელდება, ჩვენ ვთქვით, მე მაინც მოვწოდებ ჩვენს ყველა ასტრონომებს და საგრაფო ტექნოსთან თავში იყავან ასეთი ინციდენტებისაგან და მომავალში იმედი მაქვს, რომ ასეთ რამე არ გამოვიდეს. ბატონო დავით, თვალე დაანონსდება აქციები, რომ არაობიექტურად ვიდეს გამოძიებავ და კიდევ რამდენიმე პირი სახელდება. ამას სამწუხაროდ მე ამის თქმის უფლება არ. არა, რამდენიმე პირი სახელდება კიდევ ცემის ფაქტთან დაკავშირებით ბესო ქათამაძე, ანუ ერთი ადამიანი არ იყო. არა. ერთხულია რამის კომპეტენტური მე არა ვარ, ერთად მართლაც გამოძიება მეტეს და გიარავს სამართალ ჭეშმარიტებას იზეიმებს კიდევაც. Ну, матинеба. Так что да, мотраობის ბრალდებებზე რა შეგვიძლია გითხრა, სამართლიანია თუ არა ისე? Რა თქმა უნდა, არ არის, და უფალი დიდია და განშეს. არ არის სამართლიანი, ამის თქმა. ყველა მისტალში უნდა ჩაიხედო და ამ დროს ორი დასკვნა.